ჩვენ შეგვიძლია სტუმართან ერთად განვიხილოთ საუბარი. ბატონი ვატიკანოზის პირდენსკი ფურიშვილი, მოგესალმებით. დიდი მადლობა მადლობა ჩართვისთვის. მეტყვიდობა მოგცეთ, არ მოწოდა გაგახინოთ უფრო. მამაო, ჩვენ ვისმენთ აი გუშინ მაგალითად მე მოვისმინე კახა კალაძის განცხადება, რომელმაც პირდაპირ ესეთი სიტყვები თქვა, რომ ხალხმა უნდა გააკეთოს არჩევანი ქვეყნის მტრებსა და პატრიოტებს შორის. ნუ ახლა გასაგებია, პატრიოტები თვითონ არიან და კოლექტიური ნაცმოძრაობა მტრები. სხვა არჩევანი არ არის, ანუ თვითონ განუსაზღვრეს ადამიანებს და მე სხვათაშორის აქ სტუმრებს ვეკითხებოდი, ეს რამდენად არის არჩევანი? ან 12 წელი ჩვენ აი ამ მოჯადოებულ წრეზე გვატრიალა ხელისუფლებამ, ან ეს ხელისუფლება, ან ნაციონალური მოძრაობა, ახლაც იგივეს გვთავაზობენ. როგორ უნდა მოხდეს ამის გარღვევა, რომ საზოგადოებას რეალურად მიეცეს არჩევანი? მეტყვიდობა მოგცეთ, აგმოცოდა გაგახარ ფალმა. რა თქმა უნდა, 12 წელიწადია, ბოლო 12 წელიწადია ხელისუფლება ქართული ოცნება სწორედ პიმპოგის თამაშს თავაზობს საზოგადოებას. და კოლექტიურ ნაცებთა პიმპოგის თამაშს. ვისაც ნაცი არ უნდა, ხოცნა უნდა მივიდეს, ვისაც ხოცნა არ უნდა, ნაცნა უნდა მივიდეს. ტელევიზიებს რომ მიაქციო ყურადღება ორივე მხარის ტელევიზიას, ერთი იძახის ნაცი კაი, ხოცი ცუდი, ნაცი კაი, ხოცი ცუდი, მეორე იძახის პირიქით, ხოცი კაი, ნაცი ცუდი. ანუ ერთიაგვე სიტყვებს ამბობს ორივე ტელევიზია, ხო გადაადგილებულია ცუდი და კარგი, ნაცსა და ხოცსა. ანუ თვითონ ნარატივი იმისა, რომ მარტო ნაცი და ხოცი, ანუ ძველები და ახლები არიან პოლიტიკურ ველზე, ამას თავაზობს ორივე მხარე. და ეს არის შოულებ თამაშის წესი, უკვე ბოლო 12 წელიწადია და ეს ბუნებრივიცა. კალაძემ შეიძლება ითქვის, რომ კოლექტიური ნაცის გარეშე, ანუ როგორ თვითონ ახლა უწოდებენ წრების გარეშე, როგორც წები ყოველი არჩევნების წინ სისხლიანი რეჟიმის გარეშე და სისხლიან სახელმწიფო ხატავხოლ მაგად გარეშე ქართულ ოცნებას არსებობა არ შეუძლია. პოლიტიკური ცხოვრება, ანუ არსებობა არ შეუძლია. ჩვენი ვალდებულება არის, რა თქმა უნდა, მესამე პოლიტიკური ცენტრი უკვე არსებობს საქართველოში. ჩვენი ვალდებულება არის საზოგადოებას აუხსნათ და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ საზოგადოებას ჰქონდეს ორი არჩევანი. იბატონო ორი რაოდენობაში ვეთანხმები კახიკალაძეს, მაგრამ ორი არჩევანი ქართველ ქრისტიან და კონსერვატორებს შორის და ლიბერალურ ძალებს შორის, ნაცხოვ ძალებს შორის. ეს ორი არჩევანი უნდა მივაწოდოთ და უნდა გავაგებინოთ საზოგადოებას, რომ მეტი არჩევანი არ არსებობს. ან მოგცემ ჩვენ ხმას, ან ნაცხოვ ერთობლივ ლიბერალურ ერთობას. ეგენი ერთმანეთის გარეშე არ არსებობენ და ვისაც ჯერავს რომ ნაცი ხოცი ნაცი როდისმე დაამთავრებს, მე უჩევდი მას ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ექიმს გაესიჯოს. ხოცი ნაცი არ დაამთავრებს ძალიან მარტივი მიზეზის გამო. ნაცის გარეშე ხოცი არსებობა არ შეუძლია, აღარ იარსებს ის. ამიტომ ის ფაქტი რომ ნახეთ 12 წელიწადია პარტია არათუ არ გაუქმებია, ყველაფერი გააკეთა ხელისუფლება, რომ გირჩი ორი, გირჩი ერთი, ნაცი ერთი, ნაცი ორი და ასე შემდეგ, ეს პარტიები არათუ შექმნილიყო, არსებულიყო, არამედ რეიტინგი ქონოდა. ყველაფერი გააკეთა და ჩვენ კიდევ ორი პარტია ზედიზედ გავიუქმა და ყველაფერს აკეთებენ, რომ ჩვენმა ფლანგმა მონაწილეობა არ მიიღოს არჩევნებში. ამიტომ თვითონ ის ფაქტი შემოძვირფასებო, რომ ეს ასეთი არჩევანია, ერთი შეხედვით ძალიან ცუდია, რა თქმა უნდა, რომ ამ მდგომარეობამდეა ქვეყანა დასული. მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია მან დასანახი, რომ მიუხედავად იმისა, რომ მთელი 30 წელიწადია ტვინების გამორეცხვა მიდის ამ პატარა ერის წინააღმდეგ, მიუხედავად იმისა, რომ გენოციდია, მართული გენოციდი ამ პატარა ერის წინააღმდეგ, მიუხედავად იმისა, რომ პროპაგანდისტული საშუალებები თანმიმდევრულად, ნიზამმიმართულად რეცხავს ჩვენს ტვინებს, ჩვენს აზროვნებას ქართველებს, მაინც არსებობს იმ ხელას სეგმენტი საზოგადოებაში, რომელსაც არათუ არ აქვს დაკარგული ეროვნულობა, ქრისტიანობა, ტრადიციების პატივისება, არათუ დაკარგული არ აქვს, ერთ მუხტად არის შეკრული და ყველა ხედავს, რომ გარდაუვალი გამარჯვება სწორედ ამ ძალისთვის.
Да. Ай рад ше хеба консерватиули ертобис мნიშნელობას, амазе упро вчлат ро виса оброт мамас периджон. Могехценебат ром мртлац дгэс сауцилеблоба имиса, ром консерватиули ертоба шедгэс да раткмаунда халхис мхардачера ам шемтхоши ძალიან მნიშნელოვანია. Тквен рогор пикробт, ай миухедават амнени цинагобиса, миухедават имиса ро мудмиви репрессиеби хорцилдеба консерватиул флангзе. Дгэс მდგომარეობით აცნობიერებს თუ არა ხელისუფლება თუნდაც იმას რომ მას როგორც გაკონსერვატორებულს დღეს ქართულ ოცნებას შეირდება სწორედაც მხარდაჭერა მსგავსი ძალებისა რადგანაც ჩვენ ვხედავთ რომ თითქოს და ისინი პრინციპულობას ავლენენ თითქოს საუბრობენ იმაზე რომ კონკრეტული ცვლილებები სწორედაც მღირებულებებისა და ფასეულობების დაცვის კუთხით უნდა გატარდეს და ამ რელსებზე არიან გადასული, მაგრამ საბოლოო ჯამში ყოველთვის ეჭვბადებს მათი ეს სახეცვლილება მოკლე დროში. გმერთავში დობა მოგცეთ. ქართული ოცნება რომ ხედა გამოდიოდეს იმ მდგომარეობიდან საქართველოს ინტერესებს ბიზნეს რა არის აუცილებელი, ის ასე დამიჯებს არ გადადგამდა. ანუ ჩვენ ფლანგზე პარტიებს არ გაუქმებდა. მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ქართული ოცნების ამოსავალი წერტილი არის საკუთარი პარტიის, საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნება და გადარჩენა, სწორედ ამიტომიდის ამ ასე დამიჯებს. იმ ძალას რომელიც სინამდვილეში არის დამამთავრებელი ძალა, ეგრეთ წოდებული პროდასავლური ავადმყოფობისა, ანუ კოლექტიური ნაციებისა, დამამთავრებელი ძალა არის მესამე პოლიტიკური ცენტრი. ამ ძალა მაგრამ პარალელურად ეს ძალა ამთავრებს ქართულ ოცნებასაც. შესაბამისად ამას კი ნამდვილად ხვდება, რომ ქართული ოცნების როგორც პოლიტიკური პარტიის განაჩენის გამომტანი და დამსრულებელი სწორედ ეს ვითარება არის რა ვითარებას დღეს არსებობს. ამიტომ ძალიან აი დასანახი არის მინდა საზოგადოებას უთხრა, ქართული ოცნება რო გამოდიოდეს სახელმწიფო ინტერესებიდან და საქართველოს ინტერესებიდან მისთვის აუცილებლობას წარმოადგენს ანუ სახელმწიფოთვის მესამე პოლიტიკური ძალის არსებობა. რატომ? იმიტომ რომ მესამე პოლიტიკური ძალის არსებობის შემთხვევაში შემდგომა სისხლიანი აღარ გვექნება. სახელმწიფო საფრთხე დაშლისა და რევოლუციების აღარ ექნება. მარტო ამ ადგილს რომ მესამე პოლიტიკური ცენტრი არსებობს. მაგრამ ქართული ოცნების მთავარი ამოსავალი წერტილი არის საკუთარი პარტიის გადარჩენა, რაც შეიძლება მეტი კანდიდატის გაყვანა პარლამენტში და მარტო თვითონ ერთმა პარტიამ რომ დააკომპლექტოს მთავრობა. ეს არის მათი ამოცანა. და ამ ეგრეთ წოდებული ამოცანის შესრულების დროს რისკავს საქართველოს ინტერესებს. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ერთ-ერთში რომ დარჩეს პროდასავლელებთან, ოცნება გარდაულად დამარცხდება, დაამხობენ. და ქვეყანა დაიღუპება თუ არა. ოცნებაზე კი არ შეტკივა გული, ეგენი ყველაფრის ღირსები არიან. ღირსები არიან იმიტომ, რომ თუსაბე გენოციდი მოხდა და მოსახლეობის და დაისალა ქვეყანა ბოლო 12 წელიწადი იყო. ნაცემის დროს ამდენი ხალხი ქვეყნიდან არ გასულა. ნაცემის დროს სკოლის სოფლის სკოლებში ასე კატასტროფულად არ შემცირებულა ბავშვთა რაოდენობა. არ მოხდა ესეთ რამეა. ეს ბოლო 12 წელიწადია კატასტროფა ჩვენი ქვეყნისა. ამიტომ ქართული ოცნება უნდა გააცნობიოს საზოგადოებამ, რომ უფრო მეტი საფრთხე საქართველოს სახელმწიფოებრიობისთვის არის არაპროდასალური ფლანგი, არამედ სახელისუფლო ქართული ოცნება. მაგრამ ის ფაქტი, რომ კიდევ იმეორებ ამას, ის ფაქტი, რომ მესამე პოლიტიკური ცენტრი დაფიქსირდა და მიიღებს კიდეს არჩევნებში მონაწილეობას, ეს ფაქტი უკვე გარანტირებულად გვაძლევს იმის შანსს, რომ საქართველო არაფუბროდ გადარჩება, არამედ მთელ კავკასიაში გარდაულად, აი სწორი პოლიტიკის გატარების შემთხვევაში და ეს ასეც იქნება, გარდაულად გახდება კავკასიის მასშტაბით სამყარო სახელმწიფო, ანუ ჰეგემონი სახელმწიფო. რაც შეეხება ამავე წინააღმდეგობას, ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლება ფორსირებულად უტარებს რეპრესიებს კონსერვატულ ფლანგს და უკიდურესად მონდომებულია, რომ არ მოხდეს ქვეყანაში ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრის ბირთვის ფორმირება. ერთვეში პარტიის ორჯერ გაუქმება, ნუ ეს წარმოუდგენელი მასშტაბებია, მაგრამ ეს
გადაილახა და მოიძებნა ესეთი გზა, რომელიც ჩემი აზრით კიდევ უფრო საინტერესოა. ანუ ბლოკის, ნუ ბლოკები ხა აღარ არის მოგხსენებად, მაგრამ ანუ უფრო ფართო ეროვნული კონსერვატული წარმომადგენლობა, ხო? თქვენი აზრით მოსაოდნელია თუ არა კიდე სხვა სახის რეპრესიები ხელისუფლების მხრიდან იმისთვის, რომ ხალხს არ კონდეს რეალური ალტერნატივა და კონდეს მარტო ორი მწხარებში არჩევანი, როგორც კავაძემ თქვა, პატრიოტები და ქვეყნის მტრები. რა თქმა უნდა, შემოჯაბა რეპრესიები და რაღაც პროვოკაციები და ყველაფერს ხელისუფლება არის ყველაფერს სიბიძულეზე წამსვლელი. მისი საშუალებას მათ ექნება. მაგალითად, ერთ-ერთი ამბობ, აი, რა ხდება ქვეყანაში, დავაკვირდეთ. ოპოზიციონერებს ხან წვიებს უტეხავენ, ხან უპადიეზდებენ, უბრახულებენ, ცემენ. ვინმე დააკავეს? ვინმე სამე გამოძიება მიმდინარეობს და ჩვენმა ფლანგმა ფეხი რომ დაუბაკულოს ვინმეს? და ვინმეს მიუვარდეთ კი არა, ვინმე რომ მოგვიواردება, თან ისი ნაცები, კოლექტიური დასავლელი, პროდასავლელები რომ მოგვიواردნენ ჩვენ. და ჩვენ ფეხი დაუბაკულოთ, ჩვენ ვიჭერეთ. აი ზუდინის ინციდენტი რა არის? რა ზუდინზე ზურა მახარაძესა და გიორგი გოგიასი და ამდე საკვერო აღძლეს. რომელი ერთია დაკავებული ოპოზიციონერ წარმოადგენლებს ხვიპეჟო უერთიანები და ძლებს ულეწავ. რომელი ერთია დაკავებული? ეს ხვიპეტაბის ისეთ სამართლის დალაჟაულია. რა ხდება? ამიტომ არ უნდა გამიკვირდეს, არამედ უნდა ველოდოთ ამან. ხელისუფლება წამსვლელია ყველანაირი სიბინძურეზე. ყველაფერზე წამსვლელი არის. ისეთ სიბინძურეზე, იმიტომ რომ შესაძლებლობები აქვს. რა თქმა უნდა შესაძლებლობები აქვს, ეგრეთ წოდა პროდასორელებსაც, იმიტომ რომ ზურგი აქვს და ფინანსები აქვს და მედია საშუალებები აქვს და პარტიები ხო. მაგრამ ესენი ხელისუფლებაა, ამიტომ ეს უნდა გავითვალისწინოთ, მაგრამ ყველა საკუთარ დაბიჯებზე თვითონ წამოეგებიან და ყველა იმ ორმოზე, რომელსაც გათხან თვითონვე ჩავარდებიან. ჩვენ ეს უნდა გავაცნობიერო და მადლობა ვაღებ გაცნობიერებული თქვა, ყველაფერზე წამსვლელები არის ხელისუფლება. თუნდაც ის ფაქტი გავიხსენოთ, მიტინგები რო დაიწყო, ეგრეთ წოდებული კანონი, რუსული კანონის და აგენტების კანონის საწინააღმდეგო არის ქალტიფო ქროებად მარაფია იმედის ტელევიზიამ რო გააშუქა, რომ ალტიფოს წარმოადგენელმა დაარბიესო. რა ეს რას ნიშნავდა? მიზანი მიმართულად ავრცელებს სიცრუეს, რომ როგორმე პროვოკაციაში, როგორმე რაღაც დაპირისპირებაში, რაღაც სკანდალებში, რაღაც ქუჩურჩხუბებში იყო ჩვენი პლანი გარეული. მე რა სიზამენ? ვინმე? აი ჩვენ რო ჩემო ქუჩაში ჯერ გამორიცხულია, ჩვენი პლანი ქუჩაში ვინმე მოგვერიოს, მაგრამ რომც მოხდეს, ჩვენმე დაგვიჭერს, მაინც ხელისუფლება. მოვა და ჩვენ დაგვიჭერს. ამაზე წავა ხელისუფლება. ის რომ აი პროდასავლელები ხო ამობენ, რომ აი ბავშვებს სევს პოლიცია, ვაიმე პოლიცია ამას როგორ კადრულობს. ჩვენ რო რაღაც კონფლიქტი მოგვივიდეთ ქუჩაში, მიმედის ტელევიზია, პოსტივის ტელევიზია, სახელისუფლო შტოები, პარტიები, ლიდერები, ვაიმე ბავშვებს როგორ ცემენ, მართალია კი ინფლაციის პლაგია, მაგრამ ბავშვებს ცემენ როგორა, იგივე ტექსტი დაიწერე საუბარ. ამიტომ ჩვენ ეს უნდა გავითვალისწინოთ და ვიცი რომ ჩვენ ეს გათვალისწინებული ზღვაა, რა თქმა უნდა. ამიტომ საზოგადოებას მინდა მიმართო, რომ იყავით შემოძიფასებო ფრთხილად, საფრთხე ქვეყნის საწინააღმდეგო ქმედებებისა მოდის ხელისუფლებიდან, ქართული ოცნებიდან. იმდენად არაადეკვატურ დაბიჯებს გამენ, იმდენად საფრთხეს ხედავენ ხელისუფლებისა და ძალაუფლების დაკარგვისა, რომ ეგენია, არაადეკვატურ ნაბიჯებს გადადგამენ, არ არის გამორიცხული. ნუ შეიძლება არ მოხდეს რამე, მაგრამ არ მოხდება იმ შემთხვევაში, თუ კი ინფორმირებული, გაფრთხილებულები ვიქნები და ვილაპარაკებთ ამ თემაზე. და იმდენად შეიძლება არაადეკვატურ ნაბიჯები გადადგათ, რომ ჩვენ კი არა თვითონაც გავუკვირდეთ მერე. მაგრამ არანაირი შედეგი არ მოყვება ამას. და იცით, რატო არ მოყვება შედეგი ამ არგუმენტს ვიტყვი? მემიდა საზოგადოებას მიმართ. რაც ჩვენ გვახსოვს პოლიტიკური ცხოვრება ჩვენი, ცუდი თუ კარგი, მნიშვნელობა არა. ბოლო 30-35 წელიწადია. გინდა ხალხს შემოძვირფასებო. ყოველ დღე პოლიტიკური ფიგურები პირდაპირ ეთერში საუბრობდეს პრობლემებზე და პრობლემებიდან გამოსავლის გზებზე. გინდა ხალხს ეს
გარდა ტიპოს ბიჭებისა? არ გინახავ და ვერც ნახავ შემოქართველებო, ვერ ნახავ და იცი რატო ვერ ნახავ. ეგრეთ წოდებული ნაცხოცური პოლიტიკოსები დღეს რო ფრაზებს ითხვია, დაუშვათ რო დაიწყო თქვა, იგივე ქმედება და ლაივში ილაპარაკონ, პირდაპირეთეში ილაპარაკონ, პოლიტიკური შეფასები გააკეთონ. ზუსტად ისიან რო ერთი თვის მერე და ორი თვის მერე შეიძლება სხვა ტექსტი არის გახდეს სალაპარაკო საჭირო. ეს ტექსტი ხო დარჩა პირდაპირეთეში. ამიტომ რაც დაждებია პოლიტიკოსები და არ ილაპარაკებენ პრობლემებზე, ისევე ერთადერთი ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, მე ვიდა საზოგადოებას მიმართო, გავაცნობიეროთ, რომ ნამდვილი პოლიტიკური ძალა და ნამდვილი რასაც ქვია პოლიტიკური ლიდერები, ეს არის ალტიფოს ბიჭები. არ არსებობს პოლიტიკური ფიგურები საქართველოში. დანარჩენები ყველანი არიან პოლიტიკანები, ფულზე დახამებულები, შემოსავალზე დახამებულები და ძალაუფლებაზე დახამებულები. საქართველოს ინტერესებს იყენებენ საკუთარი პირადი ცხოვრების გასაუმჯობესებლად და არა ვთქვათ პირიქით. და ვინ საუბრობს პირდაპირ ეთერში, ეს ძალა უკვე ღია და ყოველდღეს უკვე ცლებია, ველაპარაკება საკუთარ შეხედულებას. შეიძლება ეთანხმებოდეთ შემოქართველებო ან არ ეთანხმებოდეთ, მაგრამ რასაც აკეთებენ ხო, რასაც ვამბობ ხო, ეს ფაქტია. ესენი შეუძლებელია იყოს თქვათ ნიღაბი, შეიძლება ცოტახანი გაიკეთო ადამიანმა, მაგრამ ყოველ დღე და წლების განმავლობაში ნიღბით საუბარი შეუძლებელია. ამიტომ ეთანხმები თუ არა შემოქართველო ალტიფოს ლიდერებს, ერთადერთი უნდა აღიარო, რომ ისინი საკუთარ პოზიციაში არიან გულწრფელები. გულწრფელები და გულწრფელები. და ეს გულწრფელობა დაამთავრებს საქართველოს მტრებს, პოლიტიკურ სპექტს, ქართულ ოცნების ლიბერალურ აჯაფსთან. დიდი მადლობა მამას პერიდონ დეკანოზის პერიდონ სკიფურიშვილი გვერდებოდა პირდაპირ.